დღეს თქვენთან არის აკაცუკი, თქვენთან არის გონდორი, როჰანი, ფროდო ბეგინსი, ჰარი პოტერი, გრიფინდორი, რა ვიცი, ატრეიდესების საგვარეულო. არც ჯარიმის მეშინია. რატო უნდა მეშინდეს? ვისი ჯარიმის უნდა მეშინდეს? რაღაც გავმაზეთ უკვე, ესე ვიტყოდი რა. ერთი შანსი ქონდა, ორი შანსი და ეხლა მესამე აღარ უნდა დავკარგოთ რა. და არ შევალახინებთ ამათ და არ შევალახინებთ. მას მე პირადად ბრძოლისთვის მზად ვარ. ტყვეებზე ესე ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა და მეგობარი ასევე მზადაა ბრძოლისთვის. ანუ პირდაპირ ეთერში რამდენჯერ გამოვჩნდი თქო და ბებია ჩემმა რამდენჯერ გამაზა თქო. არ იქნება სამართალი! არ იქნება გაგორბიეს დედამ მოტყნულებმა. რეპრესიებზე იზრდება, სწორედ ამიტომ დროა გაიზრდოს წინააღმდეგობაც. ვერ აგიკრძალავენ ვთქვათ სიტყვები ძის რუსეთის დამპალი იმპერია. რაც არ უნდა უცნაური იყოს და გაგიკვირდეთ პოლიციის ერთ-ერთმა თანამშრომელმა მითხრა, როგორ ამბობთო, ყველგან პოლიცია არცად სამართალია. თქვენი ბიძაშვილმა მიდაშვილობა მოვთხან და ყველაფერი თქვენი მოვთხან, რომ ამდენი თვეა ქუჩაში ვარ და თქვენ თბილად სახლში ზიხართ. ჩემი მწვანე ფორმა არის ჰალკის სიმბოლო. ეს არის გამაზებული და სამართლიანობისთვის მებრძოლი ჰალკი. თან მან ისა იმად არიან, რა ქვია, დამკვირვებლად არა და მეორე რა ქვია, დამავიწყდა. ხო და ხო და ისა რა ქვია.